ბიჭებო, დღეს უნდა აბა ფეთქოთ ყველაფერი. აბა ფეთქოთ. ეს ჩემი პოსტერები ყველგან წაიღეთ, რომ ყველამ იცოდეს, რომ დღეს კონცერტი მაქვს. მოდი ჯერ პოსტერები გავაკრათ და მერე შევხვდით. კარგი, ჩვენ მარჯვნივ წავალთ. კარგი, ჩვენ მარცხნივ. დღეს ძალიან მაგარი რაღაცეები მოხდება. საყვარელო, დღეს ნამდვილი ცეცხლი დაინთება. ზუსტად. ერთი სული მაქვს შენი კონცერტი როდის იქნება? ზიბ, წავიდეთ, ბევრი პლაკატი გვაქვს. მეგობრებო, დღეს კონცერტი იქნება. ზიანას კონცერტი აქვს. წავიდეთ? წავიდეთ. დღეს მე ვარსკვლავი გავხდები. ბავშვებო, ნახეთ კონცერტი! და დიანასი არ არის. ჯიჯი, მერე რა, კონცერტია, ხო? ჭული, ანუ გინდა რომ კონცერტზე წავიდეთ? ბრო ვასტი, რა თქმა უნდა. ეს ნორმალურია? ნორმალურია? როგორც ყოველთვის ვიღაცეები აკრავენ პოსტერებს და ჩვენ ვაშორებთ. იმიტომ რომ ჩვენ წესრიგი გვიყვარს. წავალთ კონცერტზე? კი. არ მესმის. დიმა, ეს რა არის? რა და ეს ვინ გააკეთა? ჩემ მანქანაზე პოსტერი ვინ მიაკრა? კონცერტი? დიმა, წავალთ? რა გამოვტოვე? კიდევ ერთი არის აქ. კონცერტია ამ სახლში დღეს. კარგი, წავიდეთ, მაგრამ უნდა გავიგო ჯერ ეს ვინ გააკეთა, რომ ეს პოსტერი ვაჭამო. კონცერტი, იეი, მაგარია. გაგვაებო, გამარჯობა. ო, რაიან, კიდევ ბიზნეს შეხვედრა გქონდა? ხო, მე ბიზნესკენი ვარ. რაიან, დღეს კონცერტია, იქნები? გოგოებო, რა თქმა უნდა, მე ყველგან მოვდივარ. ბავშვებო, არ მესმის, ჩვენს ლაივში მხოლოდ გოგოები არიან, ბიჭები არ არიან? კი, აი მოგვწერეს. ბიჭებო, შეგიძლიათ თავისუფალ ბანის წევრებს კითხვები დაუსვათ. მაგარია, მე როგორც ყოველთვის გარიყული ვარ. და მე ვინმე ჩემზე კითხულობს? ალექსა, რა ჭკვიანი ხარ, ახლა მასკოს ეწყინება. კარგი, კითხვა მე და კნოპასთვის. რამდენი ხანია საუკეთესო მეგობრები ხართ? რა სულელური შეკითხვაა? ძალიან დიდი ხანია. ალექსა, თუ გინდა შემიძლია შეკითხვა მე დაგისვა. მასკოტ, კითხვები მინდა მივიღო ბიჭებისგან, რომლებიც ლაივს უყურებენ. აბა, იწერებიან? ალექსა, კითხვას თუ მიიღებ, გეტყვით. დაწყნარდი. კარგი, მე კითხვა მაქვს ნაზარისგან. შენ თმას როგორ უვლი? ნაზარ, სერიოზულად? ჩემი თმა გაინტერესებს მარტო? ბიჭებო, უფრო სასაცილო კითხვები დაწერეთ, მიდით. გოგოებო, უფრო სასაცილო კითხვები რომ დაწერონ, თქვენც უნდა კითხოთ რამე. ნასტია, რას ამბობ? ხო, რა? გოგოებო, ეს რაში გჭირდებათ? ისედაც 50,000 ნახვა გაქვთ. მასკოტ, ვიცით რასაც ვაკეთებთ. ბიჭებო, თქვენთან კითხვა მაქვს, დაწერეთ რა ასაკში გქონდათ პირველი კოცნა. თუ გულწრფელად უპასუხებთ, ჩვენც გეტყვით რა ასაკში გქონდა პირველი კოცნა. ვაიმე, 100,000! ძალიან მოეწონათ ეს თემა ალბათ. გოგოებო, გამარჯობა. ჩვენ ვნახეთ, რომ ლაივში ხართ და კოცნებს განიხილავთ. ბიჭებო, ერთი წუთით დაგვალდეთ, კალათბურთელები შემოვიდნენ ჩვენს ოთახში. ხო, და დაკაკუნების გარეშე, როგორც ყოველთვის. რა გინდას, დაკავებულები ვართ. ჩვენ გვესმის, რომ დაკავებულები ხართ თქვენი ლაივის გამო. როგორია, ბევრი შეკითხვები მოგდით? საკმარისი. უკვე 100,000. უკვე 150,000. მაგარია, ძალიან მაგრები ხართ. პაჭია ჩირლიდერები ყველაფერს მართავთ, მაგრამ ჩვენ ერთი ცუდი ამბავი გვაქვს. კონცერტზე მოდიხართ? ბავშვებო, ბოდიში უნდა დავამთავრო ლაივი. სმაილ, ეს რა არის? ზიანაა. ხო, ვინც დიანას გადაკოპირებას ცდილობს. ხო, და უფრო საინტერესო ის არის, რომ დღეს კონცერტს მართავს და საერთოდ ყველა მიდის. ჩვენ სახლში საერთოდ ყველგან მაგის პოსტერებია გაკრული. სერიოზულად? და ამ უტალანტო გოგოს დაესწრებით? დიანა, ეს უკვე ზედმეტია. ნასტია, ვიცი, მაგრამ ანუ რისი გაკეთება შემიძლია? შოკში ვარ, გადაწყვეტა რომ ვარსკვლავი გახდეს. ისე ნეტა რა უნდა იმღეროს, რა სიმღერები აქვს? იმედი მაქვს არა ლედი ბანი. არა, რაღაც ზომბურ სიმღერებს უფრო იმღერებს. და კალათბურთელებო, ბილეთები იყიდეთ ამ კონცერტისთვის? მოკლედ გოგოებო, ჩვენ გადავწყვიტეთ რომ წავიდეთ, იმიტომ რომ რატომაც არა და თქვენც გვინდა რომ წამოხვიდეთ, გეპატიჟებით. აბა, წამოხვალთ? ხო, დიანა, წამოდი, გავერთობით. არ არის სასაცილო. კალათბურთელებო, ლაივი შეგვაწყვეტინეთ. ხო, და გააფუჭეთ ყველაფერი. ბოდიში გოგოებო, ამის გაკეთება მართლა არ გვინდოდა. ხო, ჩვენ კარგი რაღაცის გაკეთება გვინდოდა. თქვენი დაპატიჟება კონცერტზე. ხო, წამოდით, ვიცეკვებთ. მადლობა დაპატიჟებისთვის, მაგრამ უარი უნდა ვთქვათ. აბა მასკოტ, შენც მიდიხარ ამის კონცერტზე? თუ თქვენც წამოხვალთ, კი. მადლობა მასკოტ და თქვენც. გოგოებო, კარგი, როგორც თქვენ გინდათ. ისე გომბეშვები მოდიან. ხო, და მათთან ერთად ძალიან გავერთობით. თქვენ კიდე ისხედით აქ და ლაივში ლაპარაკით.. დიანა, დაწყნარდი. არა, კნოპა, ამას ვეღარ ავიტან. ჯერ YouTube-ის არხი გააკეთე და თქვა რომ ჩემი ვიდეოები ცუდია და ვწუწუნებ. და ახლა კონცერტი ჩემ სახლში? ხო, დიანა, ეს სახლი შენია, მაგრამ ზომბების სახლი არა. ხო, დიანა, და მგონი გადაწყვიტა რომ ჩრდილში მოგაქციოს. მალე შენს კონცერტზე აღარავინ მოვა. გოგოებო, დაწყნარდით, მოდით უბრალოდ წავიდეთ კონცერტზე და ვნახოთ როგორ მღერის და დარწმუნდებით, რომ ხმას საერთოდ არ აქვს. არა, მასკოტ, მის კონცერტზე არ წავალ, პრინციპულად. ჯერ ჩემს ყოფილთან ერთად არის და მერე მე მაკოპირებს. დიანა, მე არ წავალ. ნასტია? ნუ, ნასტია! ხო, კარგი, არცადაც არ წავალ. მასკოტ, რაღაც მოვიფიქრე. რა, დიანა? შენ წადი კონცერტზე. რა? ხო, შენ წადი და ვიდეო გადაიღე, ყველაფერი ჩაიწერე და მერე ვნახავ, როგორ მღერის, ვინ მივიდა კონცერტზე. მასკოტ, წახვალ? არა, მე არსად არ წავალ. ალექსა, მასკოტ, მე რომ გთხოვო, წახვალ? ჩემთვის. მასკოტ, ალექსასთვის არის. კარგი, მაშინ წავალ. მშვენიერი ტელეფონი წაიღე და კამერის ჩართვა არ დაგავიწყდეს. წარმატებები, მასკოტ. ალექსა, ახლა ჩემთან ვალდში ხარ. ერთი კოცნა მეკუთვნის. რა თქვა? აუ, შარში ვარ. კარგი, ალექსა, ერთი კოცნა არა უშავს, ბევრი არაფერი. ხო, და ამ კონცერტზე ყველაფერი უნდა გავიგოთ. მაგარია. ხო, ჯიჯი, დღეს კლიენტები არ გვყავს. ხო, კარგი, დავკეტოთ სალონი? ჯიჯი, ერთი ნახევარი საათიც მოვიცადოთ და თუ არავინ არ მოვა, დავკეტოთ. კარგი, ჩქარა გამიკეთეთ მანიკური. და მე პედიკური გამიკეთეთ. მე პედიკურს არ ვაკეთებ. ვა, უფროსას აღიჭირეს ძინები. კოსტა გინდა? კი. სიგრძეს ვტოვებთ? კი, ვტოვებთ. ძალიან გვიხარია რომ მოხვედით, დღეს კლიენტები არ გვყავდა. უფრო ჩქარა გააკეთე, კონცერტი მაქვს. კონცერტი? მაგარია, ვარსკვლავი ხარ? ხო, ვარსკვლავია. თქვენც წამოდით, დაპატიჟებულები ხართ. კონცერტი? მოვალთ. ჩქარა გააკეთე, 30 წუთში კონცერტი მაქვს. კარგი. კარგი, აბა მერი რამე მოგეწონა? არა, არაფერი არ მომეწონა. არ ვიცი, გაიარე, გამოიარე, ნახე, ძალიან დიდი არჩევანი მაქვს ყველანაირი გემოვნებისთვის. არ მომეწონა. ვაიმე, ნერვებს მიშლის, ვარსკვლავი. გამარჯობა, დამეხმარე ავარჩიო აუთფიტი კონცერტისთვის. მოიცადე, ჯერ მე უნდა მომემსახუროს. კარინა, დამეხმარე რამის არჩევაში. მერი, შენით აირჩიე, აქ უკვე 2 საათია ხარ. კარგი, ნახეთ რა ლამაზი კაბა მაქვს. არა, მომისმინე, ეს კაბა ზედმეტად ნაზი არის. ხო ხედავ ჩემ შეყვარებულს, ის ნამდვილი მეამბოხე არის. ხო, ეს არა მეამბოხე. კარგი, მაშინ ეს ტოპი გვაქვს და ზევიდან შეგიძლია ბომბერის მოსაცმელი. აა, ეს მომეწონა. საყვარელო, ისე დიდი ქურთუკი და ტოპი ერთად ძალიან მაგარია. კარინა, მომემსახურები? მერი, ერთი წუთით შეგიფუთოთ? ხო, შეხვიე. ვარსკვლავი, საერთოდ საიდან დაიწყო ეს ყველაფერი? სხვათა შორის ვარდისფერთმიანო, შენ დაპატიჟებული ხარ ჩემს კონცერტზე. მადლობა, შეგვიძლია აქსესუარიც ავარჩიოთ. ხო, შეხვიეთ. ჩვენ საერთოდ ყველაფერს ავიღებთ. ისე კონცერტამდე 10 წუთი დარჩა და ცოტა იჩქარეთ. ვარსკვლავს დაელოდებიან. გოგოებო, პირველ რიგში უნდა ვიყოთ აუცილებლად, რომ კარგად დავინახოთ ყველაფერი. ხო, ხომ გესმით? ბაყაყებო, შეიძლება თქვენთან ერთად ვიყოთ პირველ რიგში? არა. რატომ? თქვენ იქნებით და ჩვენ არა? იმიტომ რომ ჩვენ ყველაზე მაგრები ვართ. ხო, და ყველაზე დიდი ფანები. ხო, და ჩვენ ცეკვა შეგვიძლია და თქვენ ცეკვა არ შეგიძლიათ. ჩვენ არ შეგვიძლია ცეკვა? ბაყაყებო, რა ცუდია რომ არ გინახავთ როგორ ცეკვავთ. რომ გენახათ, არ დაიძინებდით მთელი ღამე. ძალიან მაგრა ვცეკვავთ. აა, მართლა? ხო და ბოლო ხაზში იცეკვებთ. რა სასაცილოა. სხვათა შორის დაბლები ვიქნებით წინ და ჟირაფები უკან იქნებიან. რა? ჟირაფები დაგვიძახე? აა, ცდები, ჩვენ მოდელის სიმაღლე გვაქვს. გოგოებო, ვერ გავიგე, კონცერტზე მიდიხართ? ან საერთოდ ვისი კონცერტია, მე არაფერი ვიცი. მასწავლებელო მაიკ, მწვრთნელოები ამათ დაგვღალეს. ხო გვაღიზიანებენ. ხო. ფეხბურთელებო, დაიცადეთ, ახლა ამის დრო არ გვაქვს, კონცერტზე ვსაუბრობთ. მწვრთნელოები მივდივართ კონცერტზე და გირჩევთ, რომ თქვენც წახვიდეთ. ხო, მაგარი გოგოა ძალიან. იქაურობას ცეცხლს წაუკიდებს. დარწმუნებული ვარ, ყველაზე მაგარი კონცერტი იქნება ქალაქგარეთ სახლში. ბაყაყებო, რას ამბობთ? ები, ისე ჩვენ ხო არ წავსულიყავით, ვიცეკვებთ, გავერთობით. ახლა გიჩვენებ მე შენ ცეკვას. გასაგებია. მწვრთნელოები, ასეთი მკაცრი რატომ ხართ? იქნებ მასწავლებელ მაიკს ძალიან უნდა წამოსვლა. მასწავლებელ მაიკ, ჩვენთან ერთად წამოდით. პირველ რიგში ვიქნებით და გაჩვენებთ როგორ უნდა ცეკვა. კარგი ნენსი, წამოდი ადრე გავემზადოთ, რომ იქნებ წინა რიგებში მივიდეთ როგორმე. ლორენ არ გამოვა. წამოდი. ანუ მასწავლებელ მაიკ ჩვენთან ხართ? კი, მასწავლებელი მაიკი თქვენთან არის. მოიცა, მართლა მეშვებ? კი, და ბაყაყებს მიხედავ. რას გულისხმობთ? მასწავლებელმა მაიკმა ბანის მიხედოს. გოგოებო, ბანი ჭკუიანები არიან და არ წავლენ ამ კონცერტზე და თქვენ, მაიკ, გაერთეთ და მიხედე ბაყაყებს. მიხედე! მადლობა ები. აბა გოგოებო, წავიდით? კარგი ბიჭებო, იმედები არ გამიცრუოთ. ზიპ, შენ ფონოგრამას უყარაულებ, რამე არასწორად რომ წავიდეს, შანსი საყვირელო, ყველაფერი კარგად იქნება, არ ინერვიულო. კარგი, ზაკატ და ზუპ, თქვენ კარგად უნდა იმოძრაოთ. მზად ვართ. და კოსტა? ჩემი საქმე ვიცი, ყველაფერი კარგად იქნება. კარგი, წარმატებები მე. წარმატებები. მივდივარ, ამათ ვუჩვენებ. მიდი საყვირელო, ამას შეძლებ. ზიანა! გამარჯობათ საყვარლებო, ფართისთვის მზად ხართ? კი, ზიანა საუკეთესოა! კარგით, მაშინ დავიწყოთ. ვინმემ ეს სიმღერა იცის? Hey boy. კი! მოიცადეთ, ეს დიანას სიმღერაა. მერე რა? კარგი, მაშინ დავიწყოთ. Пригласил меня на пати, вышла из дома в Гуччи халате, уложила волосы, хватит, все подруги будто бы Барби. Эй, бой, постой, поиграй с тобой. Почему бежишь, милый мальчик? Мне не нужны твои цацки. Эй, бой, постой, поиграй с тобой. Почему бежишь, милый мальчик? Мне не нужны твои цацки. Мне не нужны твои цацки. Мне не нужны твои цацки. Так много цепей, хей, на тебе, так много проблем, бич в голове. И бабочки снова в животе порхают, порхают. Так много цепей, хей, на тебе, так много проблем, бич в голове. И бабочки снова в животе порхают, порхают. Я же говорила, может, хватит уже, ведь меня не удивишь своим платьем Шанель. И можешь долго выбирать ეს რა ნაირი სიმღერაა, უბრალოდ ფონოგრამაა. და მერე რა, მთავარია ფართია. Приехали на пати, вышла из дома в Гуччи халате, уложила и хватит, подруги будто бы Барби. Мы приехали на пати, вышла из дома в Гуччи халате, уложила и хватит. ბავშვებო, hey boy, უფრო ხმამაღლა. თქვენი არ მესმის. Эй, бой, постой, поиграй с тобой. Почему бежишь, милый мальчик? Мне не нужны твои цацки. Эй, бой, постой, поиграй с тобой. Почему бежишь, милый мальчик? Мне не нужны твои цацки. ბავშვებო, მზად იყავით? შემდეგი სიმღერა. მოვედი. ვა, ები, მოხვედი. ხო, რომ შევინარჩუნო სიწყნარე. ბავშვებო, შემდეგი სიმღერაა თოჯინა, იცით? ეს ყველა დიანას სიმღერაა, თავისი სიმღერებს არ მღერის. დაცვა, ეს პატარა გოგო გაიყვანეთ აქედან. არა, არა, მე ფართიზე ვარ. მაშინ ნუ კამათობ, დავიწყეთ. А уже надо записываться. Позвала всех подруг, сегодня будем отрываться. Модные танцы в ТикТоке кривляться. Заказала Uber, Black, мы едем в ТЦ. Куплю дорогие брюлики и сумку LV. Шикарные платья, куча разных туфлей. Отпросись у мамы, сегодня будет круто. Заводи машину, мы едем домой. Музыку погромче, девичник нас ждет. Весь вечер засиделась в зеркало, все смотрела, не знала, что надеть мне. С этим макияжем я. стекла. Посмотри, у меня же baby face. Мои волосы блестят, как full space. Тебе не догнать меня, я здесь. На-на-на-на-на. Посмотри, у меня же baby face. Мои волосы блестят, как full space. Тебе не догнать меня, я здесь. На-на-на-на-на. Baby face, world space, yeah. Я здесь. ბავშვებო, Lady Z საუკეთესოა! Я здесь, я. კალათბურთელებო, ხო იცით რომ ეს არასწორია, ეს ლედი დიანას სიმღერებია და ახლა ზიანასია. მასკოტ, მოეშვი და იცეკვე. გინდათ ლედი ბანი? კარგი, მუსიკა! გოგოებო, ძალიან მაინტერესებთ, რას ფიქრობთ, კარგი კონცერტია? ხო, დიანა, მუსიკა არ გესმის? არა, ნასტია, არ მესმის. იქნებ წავიდეთ და ვნახოთ. ალექსა, ვთქვი რომ არ წავიდოდი მის კონცერტზე, პრინციპულად არ მივალ. არ მინდა უბრალოდ, მასკოტი მოვა და ყველაფერს მოგვუყვება, რაც ხდება. დიანა, აირჩიე თითი. კნოპა, რისთვის? აირჩიე უბრალოდ. კარგი, ეს. ამ თითზე ვფიქრობდი, რომ შენ სიმღერებს მღერის. კნოპა, რა? არა, დარწმუნებული ვარ, ჩემი სიმღერები არც იცის. კნოპა, რა სისულელეა? არ ვიცი, რაღაც ინტუიცია მკარნახობს. მგონი ეგრეა. კნოპა, არ ხარ მართალი, დამიჯერე. Я леди Банни, что ты мне скажешь? На-на-на-на. Но уже поздно, я не твоя. Леди Банни, что ты мне скажешь? На-на-на-на. Но уже поздно, я не твоя. Тусим с ночи до утра, тебя никто не приглашал. Тут леди Ди, ее друзья. Запомни, милый, тебе пора. Как всегда, я на стиле Барби Герл, это про меня. Ты совсем не Кен, малыш, прости, нам не по пути. Я леди Банни, что ты мне скажешь? На-на-на-на. Но уже поздно, я не твоя. Я леди Банни, что ты мне скажешь? На-на-на-на. Но уже поздно, я не твоя. Леди Банни, что ты мне скажешь? На-на-на-на. Но уже поздно, я не твоя. ბავშვებო, ლედი ზი საუკეთესოა! Я не твоя, я не твоя. კარგი, გავაგრძელოთ. იო! Я не твоя, я не твоя. მხარი დამიჭირეთ. ბავშვებო, მადლობა რომ დღეს ჩვენთან ხართ. ხო, უკვე ყელი მეტკინა. ყელით კი ფონოგრამაზე სიმღერის გამო, მეგობრებო, ვერ ხვდებით რომ მატყუ არაა. მომისმინე ფუმფულა ამ კონცერტს ახლავე დატოვებ. გინდათ დედა მარიცის? მიიღებთ დედა მარიცის. Мама, прости меня, что я красиво так тебе ответила, что ты и не заметила ничего. Ведь пока тебя нет дома, я устраиваю движи, и басы ударят громом от Киева до Парижа. Соберется моя туса, и мы будем до угара. Знаю, ты совсем не в курсе, но оно тебе не надо. А мама, а мама, а мама, мама не узнает. А мама, а мама, а мама, мама не узнает. А мама, а мама, а мама, мама не узнает. А мама, а мама, а мама, мама не узнает. აბა, ვიცი. Мама не узнает. А мама, а мама, а мама, мама не узнает. А мама, а мама, а мама, мама не узнает. Ladies, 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 ladies. მადლობა ყველას კონცერტისთვის! შემდეგი კონცერტი ერთ კვირაში იქნება, სადაც ახალ სიმღერებს ვიმღერებ, რომლებსაც მე დავწერ. კარგი, სასაცილო იყო, მაგრამ ახლა დიანას ყველაფერს ვეტყვი. ვიდეო გადავიღე. ბავშვებო, კარგად! მოკლედ ბიჭებო, ვიცი ვის გამოც უნდა ვიბრძოლო. დაწყნარდი, ხო იცი შეყვარებული ყავს სიპი. ჯანდაბა ზომბები რა მაგრები არიან? კოსტა ძალიან სიმპათიურია. მე ზუპი მომეწონა, ძალიან კარგად ცეკვავდა. ხო, და მე ზაკატი, მაგარი სათვალეები ეკეთა. გოგოებო, მოდით უკან გავიდეთ და ავტოგრაფი. გოგოებო. სად მიდიხართ? მოკლედ მეგობრებო, ერთ კვირაში კონცერტი ისევ გაიმართება, იგივე დროს და იგივე ადგილას და საერთოდ ყველას გელოდებით. გოგოებო, ხო არ გძინავთ, კონცერტიდან დავბრუნდი. აბა მასკოტ, რა მოხდა? იმედი მაქვს ჩემი თითი იტყუება, იმედი მაქვს იტყუება. კნოპა, კარგი გავჩუმდი. აბა მასკოტ. ნუ კონცერტი უცნაური იყო, მაგრამ გასართობი, საერთოდ ყველა ცეკვავდა და ერთობოდა. ჩვენც უნდა წავსულიყავით. კარგი და სიმღერები როგორი სიმღერები ქონდა? კნოპა, მოიცადე, მასკოტი ცეკვავს, მგონი კარგი სიმღერები ქონდა. ხო, ძალიან მაგრად მღეროდა, ოღონდ ფონოგრამით. მოიცადე, ფონოგრამა? მოიცადე მასკოტ, გინდა თქვა რომ ჩემ სიმღერებს მღერის ის მწვანე? ხო, დიანა, მაგრამ მაინც ყველა მღეროდა, ცეკვავდა და საერთოდ ყველა ერთობოდა. არავის არ ადარდებდა, რომ ფონოგრამა იყო. ჯანდაბა. დიანა, შეეგუე რეალობას, გადაწყვიტა რომ შენ გახდეს. არა კნოპა, მეორე დიანა არ იქნება მე ვარ ერთადერთი და განუმეორებელი დიანა. სხვა დიანა არ არსებობს, დაგეხმარებით. ბავშვებო, თქვენ დამეხმარებით? თუ ეს ზიანა ვინ არის საერთოდ, რა უნდა ჩემგან? კარგი, დაალაიქეთ ეს ვიდეო, გამოიწერეთ არხი და დააჭირეთ ზარს. ასევე მითხარით თუ ფიქრობთ, რომ მე ზიანაზე მაგარი ვარ. კარგი, კარგად!